Salomši, da bi se dres hoće bati jedan metri arhis pirda pirateršija talk show dialogi, meru sudan gvara mazevar. Saz gada bis didma nacil mađer kide varit sim srom, ramdeni me tuiz zin, tuit martolo bis kodekši ševi da culi lebe bi romelic moza hloba sadzile u sašu, ale basrom upro me da dikos čartuli ad globrivi heli suple bis sakmijano baši, agniš nuli culi lebe bi ramdeni me tuiz zin amok me da čuven drevan del gada ce maši ševec tebit kavarkujot mogu atu ara šedegi mas rac kanon projektiz autorebs kondat tau da piru lad katualist in ebuli. Čuven nist umre bi arjan nodar bala hašvili, ahal cekes municipalitetis infrastrukturis ganuitare bis sam sahuris uprosi, ana davla šeridze სათემო ცენტრი ტოლოში ჯაბანა თენაძე დემოკრატ მესხთა კავშირი. საღამოშვიდობის და დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენი ტელეფონის ნომერია 22-0901, რომელზეც შეგიძლიათ დაარეკოთ, დასვათ კითხვა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, ან უბრალოდ დააფიქსიროთ თქვენი აზრი გადაცემის მეორე ნაწილში, ანუ ცოტა მოგვიანებით უპასუხებთ სატელეფონო ზარებს. ბატონო დარ, თქვენგან დავიწყებ, მაგრამ სანამ დავიწყებ, მინდა საზოგადოებას მოკლედ მივაწოდოთ ინფორმაცია, რას ითვალისწინებს აღნიშნული ცვლილებები. ის რომ 2015 წელს არასამთავრობო სექტორთან უშუალო თანამშრომლობით საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ შეიმუშავა კანონ პროექტი ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში მოქალაქეთა მონაწილეობის გაძლიერებისთვის, რომელიც საქართველოს პარლამენტმა 22 ივლისს დაამტკიცა გასულ წელს. ის ითვალისწინებს ბევრ ისეთ სიტუაციას, სადაც მოსახლეობა, ასე ვთქვათ, უპირატეს მდგომარეობაში აღმოჩნდება, როგორიც არის დასახლების საერთო კრებების ჩატარება, პეტიცია, რომელიც შეუძლია წარუდგინოს მოსახლეობის ამორჩეულის 1%-მა, ასევე სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, რომელიც სავალდებულო გახდა, რომ შეიქმნას არჩეული გამგებლის ან მერის, ასე ვთქვათ, დაქვემ მერთან თანამშრომლობისთვის, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ბატონო დარ, თქვენგან დავიწყოთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, ასე ვთქვათ, პრიორიტეტების შერჩევისთვის უკვე დაწყებულია მოსახლეობასთან შეხვედრები. ალბათ ეს იქნება ყველაზე კარგი ტესტი, გავარკვიოთ რეალურად მოყვა თუ არა შედეგი იმ კანონ პროექტებს, როგორ აისახა აღნიშნული ცვლილებები უკვე წელს 2016 წელს. საღამოშვიდობისა, მიესალმები მაყურებელს, დღეს გილოცავთ დღევანდელ დღეს. დედებს, მომავალ დედებს, ბებიებს. დიდი მადლობა და სამწუხაროდ გამომრჩა დედებისთვის მიმელოცა დღევანდელი დღე, ყველა დედას მინდა მიულოცო. გილოცავთ ყველას. ბედნიერი დედები ყოფილიყო. რაც შეეხება ცვლილებებს სოფლის კრებებისა და სოფლის პროგრამის დაფინანსების საქმეში. როგორც იცით, ეს ჩვენი პროგრამა წლებია გრძელდება. მე პირადად უკვე მეორე წელია ჩართული ვარ როგორც სამსახურის უფროსი და მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობის ჩართულობა გაზრდილია წელს შარშანდელთან შედარებით. მაგრამ იმის თქმა, რომ ის არის ის, რაც ჩვენ გვინდა, ეს იქნება ჯერ ნაადრევი. იმიტომ რომ კანონი მიღებულია და როგორც თქვით თქვენ, ინფრასტრუქტურის სამინისტრომაც დაამტკიცა ასეთი დებულება. თუ სოფლის მოსახლეობის 20% მოსახლეობის კი არა და ამომრჩევლის 20% არ მივიდა კრებაზე, ეს არ იქნება კრება, ეს იქნება უბრალოდ შეხვედრა მოსახლეობასთან, რომელსაც წელს კი ექნება ლეგიტიმურობა და ასე ვთქვათ, წელს პრიორიტეტი დამტკიცდება, მაგრამ გადაწყვიტა მთავრობამ, რომ მომავალი წლიდან ეს აღარ იქნება ლეგიტიმური და უნდა გართულდება თქვენთვის, იმიტომ რომ უნდა ეცადოთ უფრო მეტი მონაწილე ყავდეთ კრებაზე. დიახ, მაგის თქმამი და ზუსტად უნდა იყოს კრება და არა შეხვედრა. თუ გვინდა პრინციპში მე ვეთანხმები, იმიტომ რომ თუ გვინდა იყოს ჩართული სოფელი და სოფლის საქმე უნდა გაკეთდეს, სოფელში ვინც ცხოვრობს, უნდა მოვიდეს კრებაზე. გასაგებია ეთანხმებით, თუმცა როგორ წარმოგიდგენიათ, თუ არ იქნება მეტი ინტერესი მოსახლეობის მხრიდან, როგორ უნდა ასე ვთქვათ, აიძულოთ, რომ ისინი მოვიდნენ კრებაზე? გეტყვით, პრინციპში იძულება ჩვენ არ დაგვჭირდება. არ დაგვჭირდება იმენად. აიძულოთ ბჭყალებს, ანუ რაპირობები უნდა შეუქმნათ. სრულად გეთანხმებით, იმიტომ რომ როდესაც წლებია და სოფელში თითქმის არაფერი გაკეთებულა და უკვე ხელი ჩაქნეული აქვს იმ კაცს და არაინტერესებს რა გაკეთდა. თუ დაინახა იმან, რომ ჩვენ მუშაობთ და მე მინდა ბატონი ჯაბაც, ჩვენ რამდენიმე სოფელში შეხვედრები ჰქონდა და დაესრო კრებებს. არის ნელა-ნელა შემოbrunდა ხალხი და მუშაობას მე არ ვიტყვი, რომ ერთ დღეში ეს გაკეთდება, მაგრამ ამის რეზერვი გვაქვს და მე იმ დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გაკეთდება. თუმცა ამაზე მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდი მუშაობა გმართებს. აუცილებელია ჩვენი სუყოლა სამსახურების. განსაკუთრებით დიდი დატვირთვა ექნებათ რწმუნებულებს, გამგებლის რწმუნებულებს,
და დეპუტატებს. აუცილებლად თანადგომა გვჭირდება აქტიური ხალხის. გასაგებია, დიდი მადლობა. ჯაბა, თქვენ თქვენთვის არ არის პირველი წელი, როცა აი სოფლის მხარდაჭერის ფარგლებში ამ კრებებს ესწრებით. რამდენიმე წელია უკვე ამ პროცესებს აკვირდებით. წელსაც ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ამ შეხვედრებში, ასე ვთქვათ, ხართ ჩართული და აკვირდებით პროცესებს. შესაბამისად, შეძლებთ ასე ვთქვათ რაღაცნაირად სურათის ჩამოყალიბებას რეალურად იმოქმედა, იმუშავა თუ არა აი ამ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის მ11 თავში შესულმა აი ამ ცვლილებებმა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად აფასებს ამას ხელისუფლება. პირველ რიგში მოგესალმებით, მეც მინდა რომ ყველა დედას მიულოცო დღევანდელი დღე, რომელიც ყოველივე საუკეთესო უსურო, რაც შეეხება ცვლილებებს, რომელიც ამ კოდექსში, ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კოდექსში შევიდა. ეს ცვლილებები არის ახალი და სწორედ ჩვენი შეხვედრები ემსახურებოდა იმ მიზანს, რომ ჩვენ აგვეხსნა მოსახლეობას ამ ცვლილებების შესახებ, გვეთქვა მათთვის საკუთარი უფლებამოვალეობების, საკუთარი დაინტერესების შესახებ ამ სოფლის საერთო კრებებში და გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჯერ ახალია და პრაქტიკაში არ არსებობს, დაუშვათ არის მხოლოდ ის, რომ იდეის დონეზე რომ დაუშვათ მიღებულია ეს ცვლილება, მაგრამ ჯერჯერობით არ შესულა ეს ცვლილება მოქმედებაში, ანუ ეს თვითონ ეს კრებები არ ამოქმედებულა. ჩვენ შემთხვევაში დასახლებათა საერთო კრებაზე გაკეთდა აქცენტი და ჩვენ მოსახლეობას მოუწოდებთ, რომ მათ თავიანთი ინიციატივით უკვე არაგამგეობის დახმარებით და ჩარევით, თავიანთი ინიციატივით გააკეთონ შეხვედრები იმ შელონ იმ პრობლემებზე, რომელიც არსებობს თავიანთ სოფლებში და დასახლებებში და ამის შემდეგ მათ ოფიციალური სახე მისცენ ამ კრებებს და ამის ოფიციალური მიცემული სახე, უქმის სახე გადაუზავოთ მოსახლეობას. თქვენ მოსახლეობაში რომ მომავალ წელს უკვე აი ამ ფორმებში და ამ სტანდარტებში ჩაჯდება ეს შეხვედრები. სამწუხაროდ იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რაც მე დავესწარი და რაც მე ანუ სხვა დროსაც ყოფილვართ მსგავს შეხვედრებზე, ჯერჯერობით მზაობა არ არის მოსახლეობის მხრიდან ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მათ არ აქვთ რწმენა, ეს რა თქმა უნდა არ არის გამოწვეული ბოლო 2 წლიდან ან ბოლო 3 წლიდან გამომდინარე, ეს მომდინარეობს იქიდან, რომ ხალხს არ სჯერა, რომ თავიანთი მონაწილეობით რაიმის შეცვლა და რაიმის გაკეთება შეუძლიათ. თუ ადგილობრივი თვითმმართველობა ეხლა მისცემს იმის საშუალებას, რომ მათი ამ ჩართულობით, მათი ამ გადაწყვეტილების მიღებით რაღაცა შეიცვალოს უკეთესობისგან, ეს უკვე გაზრდის მათ რწმენას. თორემ მხოლოდ შეხვედრები და ჩვენ რომ მივიდეთ და ვესაუბროთ, რომ ვაიმე რა კარგია და მოდით და სოყველანი და გააკეთეთ ეს და თუ ამას აზრი არ ექნება, ნდობას დაკარგავენ ჩვენს მიმართ. ანუ შედეგი უნდა დაინახოს მოსახლეობამ, რომ მომავალ წელს უფრო მოტივირებული აი ამ კრების შედეგი უნდა დაინახოს იმ მოქალაქემ, რომ შეუძლია რაღაცა ცვლილებები შეიტანოს. შემი აზრი ასეთია. კი ბატონო, დიდი მადლობა, დაგიბრუნდებით. ანა, თქვენ სათემო კავშირს წარმოადგენთ ასპინძის მუნიციპალიტეტში, ამიტომ განსაკუთრებული მადლობა მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენთან ხართ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ დიდი მცდელობის მიუხედავად ასპინძას და ასპინძის მუნიციპალიტეტს ისე აქტიურად ჩვენ გადაცემაში ვერ ვეხებით, იმიტომ რომ ჩვენი ისე დიდი მცდელობის მიუხედავად თვითმმართველობის წარმომადგენლები ჩვენთან სტუდიაში არ მოდიან ბოლო რამდენიმე წელია სამწუხაროდ და ამიტომ საშუალება გვაქვს, რომ თქვენგან უფრო ცოტა მეტი გავიგოთ ასპინძაში რა ხდება ამ ხრივ, ანუ საზოგადოების ჩართულობა ადგილობრივი თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, საქმიანობებში, როგორ არის ამ პროცესებში ჩართული თქვენი სათემო კავშირი, აკვირდება როგორც ვიცი აი ამ კრებებს, ასე ვთქვათ, თქვენს ესწრებით. მოგესალმებით, პირველში მადლობა მოწერისთვის, ასევე დღევანდელ დღეს მიულოცავ მთელ საქართველოს მშობელ დედას, ასევე მომავალ დედებსაც და რაც შეეხება ჩვენ საქმიანობას, 2014 წლის ოქტომბრიდან უკვე აქტიურად ვართ ჩართულები. ჩვენ სოფელში მოვიდა ფონდი ტასო, რომლის ხელმძღვანელია მარინა თაბუკაშვილი, მის ინიციატივით არის სოფლაცხოვრი ქალების ჩართულობა, ბიზნესი იქნება თუ რაღაცა, არის კოოპერატივები ასევე შექმნილი, გვაქვს ოფისი, რომლის მხარდაჭერ თვითმმართველობის მხარდაჭერ გადმოგვეცა ოფისი და ჩვენ ვახორციელებთ სოფლების პროსტრად საქმეს ვახორციელებს, რაც სოფელს ხელს უწყობს, მაგალითად გვაქვს ინტერნეტი, კომპიუტერი, მომსახურება, ქსეროქსი, ყველაფერს უფასოდ ვაკეთებთ. შენიერი ბიბლიოთეკა, რომელსაც სარგებლობთ. ხელს უწყობთ, ასე ვთქვათ, რომ გააქტიურდეს სოფლის ცხოვრები, განსაკუთრებით ქალები, ხო? კარგად. ძირითადად ქალები არიან ჩართულები. ასევე ჩვენი თანამშრომლობა თვითმმართველობასთან იმ დღიდან დაიწყო, რაც ეს სათემო ცენტრი დაარსდა ჩვენ სოფელში. რა სახის ურთიერთობას გულისხმობთ? პირველ რიგში ყველაზე დიდი საქმე გაკეთდა, როდესაც განვახორციელეთ სოფლის დასუფთავება, რაშიც აქტიური მონაწილეობა მიიღო თვითმმართველობამ, გამგებელმა ჩვენმა გიორგი ზაზაძემ,
ფიზიკურადაც კი მუშაობდა, გვეხმარებოდა მანქანებით, რომ გაეზიდათ ეს ნაგავი. გასაგებია, ასე ვთქვათ, საზოგადოების და ხელთუქმნელობის ერთ-ერთი შედეგი. ასე ყავს მოხალისი ახალგაზრდა ჯგუფი, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულები თვითმართველობასთან, ეხმარებიან განცხადების გამოკვლაში თუნდაც. ყავს მშვენიერი კოლეგები, რომლებიც ერთად ვაკეთებთ, თანამშრომლობთ, გვერდში ვდგევართ. თვითონ საზოგადოება, სოფლის მოსახლეობა რამდენად მზად არის, რომ მიიღოს ის ცვლილებები, ასე ვთქვათ, და მოირგოს. აი, ჩვენი ჩართულებით ჩაერთო სოფლის მოსახლეობა, რაც მთავარი ამ ყველაფერში. გვერდში ვუდგანა იმას თვითმართველობას, გამგებელს, იმიტომ რომ გამგებელი ხშირად არის კონტაქტში მოსახლეობასთან და თანამშრომლობთ, რა ვიცი, ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს და რაც შეეხება კრებებს და რამეს, კიდევაც სხვალე გვაქვს შეხვედრა, კრება უნდა ჩაატაროს, განიხილოს სოფლის ბიუჯეტი, ასევე დიდი, როგორ გითხრათ ახლა, სოფლის მხარდაჭერის პროგრამაზეც გეკნებათ, კი, დეტალებზე საუბარი. ჩვენ მობილიზება გავუკეთეთ სოფელს, გავაცანით ამ პროგრამის შესახებ, რა დიდი მნიშვნელობა ექნება მათ ჩართულობას ამ პროცესში, იმიტომ რომ სოფელი უნდა ჩაერთოს, გაიგოს ყველაფერი, რა ცვლილებები შემოდის, რა შეუძლიათ, რა უფლებები აქვთ თუ არა, აი ამ საქმეებს ჩართულობის ინფორმაციით ასევ ვთქვათ, რაც ამ შემთხვევაში, რაზეც ჯაბა საუბრობდა, ხო? კი, რაც თვითმართველობას ეხება, იგივე საქმე უნდა ვაკეთოთ ჩვენ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ბატონო, და ისევ თქვენთან უნდა გადმოვიდე კითხვით, ზოგადად თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს, როგორ გაქვთ აღქმული მოსახლეობის ჩართულობა თვითმართველობაში? ეს თავისთავად მხოლოდ სოფლის კრებებში მონაწილეობას არ ეხება, ხომ? აი, თქვენ როგორ გაქვთ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელს ეს აღქმული? მე პატარა მაგალითს გეტყვით, ურავესიც და მუსხშიც ყავს ახალგაზრდები სკოლა ჩართული World Vision-ის პროგრამაში და ახალგაზრდებმა მოიტანეს ჩვენთან წინადადება. როგორც ისეთ თქვენ შეიცვალა დასუფთა მყარი ნარჩენების კოდექსი და ისეთი ახალგაზრდები არიან, აი ნეტა ყველა სოფელში იყოს ასეთი ახალგაზრდები. თავიანთი ინიციატივით მოიტანეს სოფლის სქემა, გააკეთეს, სადაც უნდა იდგეს ნაგვის ბუნკერები, სადაც რომ თავიანთი სოფელი იყოს სუფთა. მე ამ ასე ვხედავ ზუსტად. აი ამ აქტიურ ახალგაზრდებს, რაც ძალიან იმედის მომცემია ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის, ხელისუფლება რას ახვედრებს, ბატონო დარი? იმიტომ რომ ამ ადამიანებმა უნდა ნახონ, რომ მათ ასე ვთქვათ, მათ აზრებს, მათ შესაძლებლობას აქვს პერსპექტივა, რომ შემდეგ ასე ვთქვათ, გაუჩნდეს კიდევ სურვილი, რომ აქტიურად ჩაერთოს თვითმართველობაში. აი რას ახვედრებს ხელისუფლება? იგივე პროგრამაში, რადგანაც თავიანთი სქემა ქონდათ გაკეთებული და დასუფთავების აქციაში მიიღეს მონაწილეობა, ჩვენ დასუფთავების სამსახურთან ერთად მანქანები მოამზადეთ, ერთად გავაკეთეთ დასუფთავება, ურნები ავიტანეთ და მათ მითითებულ ადგილზე დავდგით და დღეს მშვენიერი სიტუაცია უკვე იქ. და იმედი მაქვს, რომ როგორც მინიმუმი ერთ მოსწავლეს მშობლები ყავს სახლში, ბებია-ბაბუა ყავს სახლში და ის ოჯახებიც უკვე ჩართული იქნება ავტომატურად ყველა იმ აქტივობაში, რასაც ჩვენ გამახორციელებთ. შევხვდით, მოიწვიეთ ახალგაზრდები მუნიციპალიტეტში, დავსხედით, დავგეგმეთ ეს ყველაფერი და დღეს უკვე შედეგი ნორმალური სახეზე გვაქვს. ახალგაზრდებთან უფრო უკეთაა, ასე ვთქვათ, სიტუაცია, იმიტომ რომ უფრო ისეთ ძალიან პრაგმატულად მოაზროვნე პიროვნებები იზრდებიან. აი რაც შეეხება საშუალო და ცოტა უფრო ხანში შესულ პიროვნებებს, ვისი აქტიური ჩართულობაც ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ამ სოფლის კრებებზე და სოფლის მხარდაჭერის პროგრამის პრიორიტეტების შერჩევისას. აი მათი აზრი ბევრ ამ სოფლის სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ძირითადი მასა გვეჭის მაგის ასე ვთქვათ საქმეში ჩართულობა რა. ძირითადი მასა მაინც როგორ არის ცეთ ინერტულია. და მე წეღანაცა ვთქვი რა, ასე იოლი არ იქნება ერთი ხელის მოსმით ამ გულგატეხილობის სინდრომის მოშორება. რა თქმა უნდა, დიდი სამუშაო გვაქვს. დაზრულია პროცესი, იმედის მომცემია. მე ვამბობ შარშანიდან, წელს მე რაც სოფლის კრებები ჩავატარეთ, მე მაქვს მონაცემები, მაგრამ ვერ გეტყვით, რომ დავიტრაბახ 80%-ზე ჯერ ვერ ავედით ვერც ერთ სოფელში. დაახლოებით რამდენი პროცენტი? დაახლოებით 7%, 8%, 15-ის. რა თქმა უნდა, ცოტა, რა თქმა უნდა. არის 15-ის, არის 12-ის.
ძალიან რთულია, რომ ერთი წლის შემდეგ, ბატონო და თქვენ 20%-ამდე, 20%-ს მიაღწიოთ. მაგის ილუზია არ მაქვს, მაგრამ სამუშაოა და უნდა ვიმუშაოთ. გასაგებია, დიდი მადლობა. ჯაბა, საზოგადოების პასიურობის მიზეზებზე ჩვენ სტუდიაშიც არაერთხელ გვისაუბრია, როგორც თქვენთან, ასევე სხვა პიროვნებებთან, ვინც ამ საკითხით დაინტერესებული. გარდა იმისა, რომ არსებობს გულგრილი დამოკიდებულება საზოგადოების მხრიდან, რომ უნდა მოიფიქროს და გააკეთოს ხელისუფლებამ და ეს ერთგვარად პასუხისგებლობის მოხსნის განცდა, ასევე არის კიდევ განცდა, რომ რა მნიშვნელობა აქვს ჩემს ასვლას, მაინც არავინ გაითვალისწინებს და რეალურად შედეგი არ მოყვება, ხო? აი ამის გარდა თქვენ ხედავთ რამე სხვა მიზეზებს, რატომ არის გულგრილია, ასე თქვა, და აი ასე განწყობილი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი თვითმართველობის საქმიანობაში ჩართულობის მხრივ. კი. სანამ თქვენ უშუალოდ შეკითხვას დაუბრუნდებოდი, მე აქვე მინდა იმ პრობლემას შევეხო, რაც ეხება გენდერულ თანასწორობას ამ შემთხვევაში. ყველა უმრავლესობა შეხვედრებში, სადაც ჩვენ ვიყავით და მონაწილეობას ვიღებით, აქტიურობდნენ მამაკაცები. ქალბატონები აშკარად ძალიან პასიურობდნენ, ხოლო ერთის ვერი მახსოვს, სადაც ქალბატონები ძალიან აქტიურობდნენ, დანარჩენი ყველგან აი ესე ცდილობდნენ შორიდან შემოევლოთ, აი შორიდან ენახათ. ტატანიშიც იყო რამოდენიმე ქალბატონი ბრძანდებოდა, მაგრამ აი მაგალითად ელიაწმინდაში საერთოდ ერთი ქალბატონი მოვიდა, ესე შორი ახლოს დატრიალდა და უკან გაბრუნდა. ისინი მთლად ვერ ხედავენ თავიანთ აუცილებლობას, თავიანთ ჩართულობის მნიშვნელობას და ესეც ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის. ერთ-ერთი კიდე პრობლემა, რაც ეს მოსახლეობის პასიურობას განაპირობებს, არის ის მწირი ბიუჯეტი, რაც აქვს საერთოდ თვითმართველობას, ადგილობრივ თვითმართველობას. ჩემი გადმოსახედიდან მოსახლეობა დავუშვათ, მაგალითად მე, როგორც აქტიური მოქალაქე ვიფიქრებ ასე. თუ ჩემთან მოვიდა თვითმართველობის წარმომადგენელი, თუ ჩემთან მოვიდა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი და მითხრა, რომ იცი რა, ჯაბა, შენ გაქვს უფლება ჩაერთო თვითმართველობის საქმიანობაში, შენ გაქვს უფლება წარადგინო რა პრობლემა აქვს შენს სოფელს, ქალაქს და ამით რაღაცა მოგვარდება. კი ბატონო, მე დავიჯერებ ამას ერთხელ, მოვალ და წარვადგენ, რომ დავუშვათ სოფელ ტატანის არ აქვს გზა. ვიცით, რომ ეს ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, არ აქვს წყალი. ვიცით, რომ ეს წყალიც გზაც არის ძალიან დიდ პრობლემებთან დაკავშირებული და დიდ თანხებთან დაკავშირებული. თვითმართველობას ეს არ შეუძლია, ამ ეტაპზე არ შეუძლია. ერთმაკნას რო შემდეგ შეეძლოს, მაგრამ არ შეუძლია. მე ვხედავ, რომ ეს არის პრობლემა და ამას მეუბნება თვითმართველობა, რომ აი ამ ფინანსების, აი ამ უსახსრობის გამო ამ ეტაპზე მე ამ პრობლემას ვერ მოგიგვარებ. სწორედ ამიტომ შეიძლება მე მიჩნდება განცდა, რომ რა აზრი აქვს, ხო, მე ისეთი რამეები მინდა, რასაც თვითმართველობა ვერ შეძლებს მაინც რომ გამიკეთოს და რაღაზე მივიდე და კიდე შევაწუხო. ბოდიში, დიდი ბოდიში ჩავერთები, მე სავსებით ვეთანხმები. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი თვითმართველობის კოდექსის შეცვლა პირდაპირ გეტყვით, ძირეულად შეცვალა მიდგომაც, ჩვენი მიდგომაც და სოფლის სიტუაციაც. აი საიდან საიდან შეცვალა? საიდან უკეთესობისკენ წავიდა, იმიტომ რომ რადგანაც ახალციხე იყო ერთი მუნიციპალიტეტი, ძირითადი ინფრასტრუქტურის თანხებიც და ძირითადი სოფლის პროგრამის ფარგლების გამოყოფილი თანხების გარდა სოფლის პრაქტიკულად ძალიან მცირე თანხები ხმარდებოდა, იმიტომ რომ იცით თქვენ რა მდგომარეობაში ვიყავით და ფაქტიც ისე იყო, რომ ზირთადად ქალაქში ეხარჯებოდა ფულები. დღეს და შარშანდელი მდგომარეობის შემდეგ ბიუჯეტი გაიყო და ჩვენ უკვე თითქმის ყველა მემართულებით მუშაობთ. გაკეთდება თითქმის ყველა მემართულებით გზების ასფალტირება დაიწყეთ. თუ ვაკეთებთ წყლებს, მივედით იმ დასკვნამდე, რომ სოფლის პროგრამით გამოყოფილი თანხა არ ყოფნის, ხომ? მაშინ ადგილობრივი ბიუჯეტით ძირითადად მივდივართ იქამდე, რომ თუ ვაკეთებთ ნებისმიერი ობიექტი, გავაკეთოთ უკვე ბოლომდე. იმიტომ რომ იყო ასეთი პრაქტიკა, მე ძალიან კარგად მახსოვს ის პრაქტიკაც. გავაკეთოთ იქამდე, სანამდე ფული გვეყოფა. ეს პრაქტიკა ამოვარდა. გავაკეთოთ იქამდე კი არა, სანამდე ფული გვეყოფა, არამედ დავითვალოთ მთლიანი და გამოძებნოთ იმის საშუალება, რომ მივამატოთ ადგილობრივი ბიუჯეტის თანხა და გავაკეთოთ ის ობიექტი მთლიანად, თორე მომავალ წლამდე ის გაკეთებულიც ფუჭდებოდა. გასაგებია. მივედით აქამდე და მე კიდევ ვამბობ, სოფელში ხალხმა ვერ გეტყვით რომ დაიჯერა ბოლომდე, მაგრამ წეღანაც თქვი, მუშაობა საჭირო და უნდა გავაგრძელოთ მუშაობა. კი ბატონო, წარმატებას გისურვებთ მუშაობაში. დაეხმარება ამათ ამ წონებში. კი, დაეხმარება. ერთი სოფლები არის, სოფლები სადაც გამოდის სოფელი და კრებაზე შეტყობა, აქტიურებიც არიან. არის სოფელი, რომელიც ინერტულია, არის უბანი, რომელიც ინერტულია, არის უბანი, რომელიც აქტიურია. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ სამუშაოა დიდი და აი რაც მე ვთქვი, თუ გავაკეთებთ იმას, რომ
დავანახოთ იმას, რაც ითქვა. Თუ პრობლემა მომიტანა და ვერ მოვაგვარე სამჯერ მეტყვის და მეოთხედ შეიძლება აღარ მოვიდეს რა. ამიტომ უნდა მივიტანოთ იმისი გასაჭირი გულთან და ვფიქრობ, რომ აუცილებლად შედეგსაც მივიღებთ. გასაგებია, დიდი მადლობა. ანა ჯაბა მახსენდა წეღან გენდერის საკითხის, რომ ძირითადად თუნდაც ამ სუფლის კრებებში ძირითადად მამაკაცები არიან ჩართული და ქალი იქ თავის ადგილს ვერ პოულობს და ფიქრობს, რომ აი ასეთი მნიშვნელოვანი საკითხები სწორედ ოჯახის უფროს მამაკაცმა უნდა გადაწყვიტოს. თქვენ წეღან აღნიშნეთ, რომ სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს თქვენი სათემო კავშირი, რომ უფრო გააქტიურდნენ ქალები. აი ამ ხრი როგორი მდგომარეობა იმ სოფლებში, სადაც თქვენ მუშაობთ ძირითადად? ჩვენ ძირითადად ჩვენ სოფელში მუშაობთ, ტოლეში და აქედან გამომდინარე, როგორც ჩვენი ეს სათემო ცენტრი არსებობს, მას შემდეგ ქალები გააქტიურდნენ. იმიტომ რომ დაინახეს თავიანთი უფლებები, რომ შეუძლიათ გამოვიდნენ თქვენ თავიანთი აზრი და აფიქსიროთ თავიანთი აზრი, გამოკვეთონ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ როდესაც საერთოდ ვიტყვი, რომ სოფელში ძირითადი საქმეები ქალზეა, ხო, უმეტესი წყალია თუ რაღაცა იქნება, ადრე არ გამოდიოდნენ ქალბატონები და ეხლა უკვე რომ დადგა ეს საკითხი, რომ შეუძლიათ გამოვიდნენ და აფიქსიროთ თავით აზრი, უკვე მზად არიან ამისთვის, აქტიურად არიან ჩართულები და აი მაგალითად სოფლის კრებებში აქტიურად იღებენ მონაწილეობას ქალები? კი, ამას წინათ ტელევიზია იყო ჩვენთან მოსული სოფელში და ძირითადად ეს გამოსული ხალხი იყო ქალები უმეტესი. ამ დაიწყეს იმ პრობლემებზე საუბარი, რაც რეალურად ქალებს, ალბათ მიხვდეთ რომ მამაკაცებს აღარ შეუძლიათ. ანუ სხვა ხედვა აქვს. სხვა ხედვა აქვს, უფრო თაცნა ლაპარაკობენ. შეუძლიათ პრობლემის მოგვარება. კი, კი. ჩვენთან არ ყიდნენ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ჯაბა, თქვენი აზრი მაინტერესებთ. ცვლილებები, რომლებზეც საუბრობდით, ის პეტიციის უფლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ საბჭოები, როგორ ფიქრობთ, ეს ცვლილებები საკმარისია იმისთვის, რომ თქვათ მოსახლეობა გახდეს უფრო აქტიური და რა უნდა გაკეთდეს კიდევ იმისთვის, რომ საზოგადოება ჩაერთოს თვითმართველობის საქმიანობაში? როგორ ფიქრობთ? გარდა იმისა, რაც თქვი, რომ დაუშვათ, უნდა დაინახონ კონკრეტული შედეგები, რომ გაიზარდოს მათი რწმენა, მე აქვე მინდა ისიც აღვნიშნო, რომ არ არის მარტო ეს ყველაფერი, დაუშვათ, ადგილო თვითმართველობის ბრალი. არც ჩვენ მოქალაქეები არ ვართ მთლად მონდომებულები, რომ მივიღოთ რაღაცა გადაწყვეტილებაში მონაწილეობა. არც ჩვენ მაგალითად ელემენტარულია იმ სოფლის კრებებზე, სადაც შეხვედრები არის, ხელის მოწერაც კი არ უნდათ, რომ ელემენტარულ დაესწრნენ. შეიძლება ეს იმის ბრალიც არის, რომ არ იციან მათ რასთან დაკავშირებით არის, მაგრამ თვითონ ჩვენგან მოქალაქეების მხრიდანაც არ არის ეს მზაობა, რომ ჩვენ ვიყოთ აქტიურად ჩართულები. რომც არ შესულიყო ეს ცვლილებები, პეტიციის უფლება აქამდეც იყო, ქონდა აქამდეც, საკრებულოს სხდომებზე მონაწილეობის უფლება აქამდეც ქონდა ყველას, არავინ კი ღია იყო და ჩვენ მოგყავდა ახალგაზრდები, ჩვენ მოგყავდა მოსახლეობა, ვისაც საინტერესებდა და ვასწრებით. თვითონ არ ქონდათ სურვილი თუ რაც არ უნდა მეტის თავისუფლება მისცეთ, რაც არის ჩემი აზრით, რაც არის, აი იმათ თუ გავაუმჯობესებთ დაუშვათ, იმ მნიშვნელობას თუ დაინახავენ, აი საკრებულოს სხდომებზე მონაწილეობის, თუნდაც იმ პეტიციის, აი დასახლებად საერთო კრების შესახებ, თუ ამას დავხვეწავ და ამას კარგად გამოიყენებენ, ესეც საკმარისი იქნება პირველ ეტაპზე ჩართულობისთვის და ჩართულობის გაზრდისთვის, ჩემი აზრით. გასაგებია, დიდი მადლობა. ბატონო ნოდარ, ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის 22 მუხლის მიხედვით არსებობს სამუშაო ჯგუფებსა და საკრებულოს კომისიების მუშაობაში ექსპერტების და საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლების მონაწილეობის შესაძლებლობა. აი მაინტერესებს, თქვენ შემთხვევაში თუ ყოფილა ამის პრეცედენტი? მართალია ჯერ დიდი დრო არ არის გასული, მას შემდეგ დაახლოებით 6 თვე არის ეს ახალი ცვლილებები შევიდა თვითმართველობის კოდექსში, თუმცა აი მსგავსი პრეცედენტი თუ ქონიათ, რომ რამე მნიშვნელოვანი საკითხი საზოგადოების წარმომადგენლებთან ან სამოქალაქო სექტორთან ან ექსპერტებთან ჩართულობით თანამშრომლობით გადაგეწყვიტეთ? როგორც იცით, შექმნილია გამგებელთან ჯგუფი, სამუშაო ჯგუფი, რომელსაც შედიან როგორც არასამთავრობო წარმომადგენლები, მგონი ვორდვიჟენის და ქალთა ჩართულობის, ასევე ბიზნესის წარმომადგენლები, საზოგადოების სხვა ფენების წარმომადგენლები. მე სიმართლე გითხრათ, ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ კრებაც გამართა და გამგებელი ყოველ შემთხვევაში უსმენს და რაღაც გადაწყვეტილებებს მაგის შემდეგ იღებს.
ეს იმიტომ ვკითხეთ, რომ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოზე საუბრობთ თქვენ. 2015 წლიდან უკვე სავალდებულო გახდა, რომ შეიქმნას, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის გამგებელი ვალდებულია, რომ ეს საბჭოს კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, დოკუმენტები წარუდგინოს განსახილველად და იმსჯელოს მათთან ერთად ამა თუ იმ პრობლემის მოგვარების გზებზე. ანუ ამ, ასე ვთქვათ, ამ ფორმატით ურთიერთობა აქვს გამგებელ სამოქალაქო სექტორთან. ნამდვილად ვიცირობ, შექმნილია საბჭო და ხდომაც ჰქონდათ. ახლა კონკრეტული საკითხი სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. კი ბატონო, გასაგებია, დიდი მადლობა. მაყურებელი რეკავს ეთერში 22901-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ დარეკოთ და გამოთქვათ თქვენი აზრი ან დასვათ კითხვა იმ თემასთან დაკავშირებით, რომელზეც საუბრობთ. საღამოშვიდობისა, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, მაინტერესებს ძალიან. თითქმის ორგანიზაციის ამათავენს ხდომებს, სადაც აუცილებლობა და საჭიროება ჩაერთოს ადგილობრივი მოქალაქეს, რატომ არ არის ხელმისაწვდომი თარიღი, დრო, როდის იმართება ეს ხდომა ჩაურევლებული მოქალაქისთვის? როგორ უნდა გაიცეს ინფორმაცია ჩასატარებელი ხდომის თარიღის და დროის შესახებ? დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თვის, ანუ როგორ უნდა გაიგოს მოსახლეობამ, როდის ტარდება საკრებულოს ხდომა, ის დრო, თარიღი და ადგილი და ასევე ეს სოფლის დიახეს კრებები, როგორ უნდა აღნიშნე და კიდევ მინდა ვთქვა, დეპუტატი თუ არ გააქტიურდა, თუ სოფელს ყავს დეპუტატი და არ გააქტიურდა, ჩვენ ასე კუსნაბიჯით დიდხანს ვერ დავეწევით. დეპუტატი უნდა გააქტიუროს მისმა ზემდგომმა, ანუ შესაბამისად დეპუტატი უნდა გააქტიუროს თვითონ, ვერც ზემდგომი გააქტიუროს და ვერც ქვემდგომი. ეს არ არის. ზემდგომაც უნდა გააქტიუროს, რატო ზემდგომმა, მარტო ზემდგომმა რატო? ვინც აირჩია, იმის დეპუტატი არ არის? რა თქმა უნდა, მაგრამ თუ საზოგადოება არ თხოვს ამას, მაშინ ხელისუფლებამ ხო უნდა ასე ვთქვათ რა. დეპუტატი არის ის პირი, რომელიც სოფელში წარმოადგენს საკრებულოს და პასუხისგებელია ყველა კითხვაზე. დიახ, ანგარიშვალდებულია თავისთავად, მაგრამ ანგარიშვალდებულია თქვენთანაც, რომ რაღაცნაირად შეასრულოს თავისი მოვალეობა. ამიტომ დიდი მადლობა ზარისათვის და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ზამზარის პატრონს, რომ ეგი სოფელში ყავთ დეპუტატი და დეპუტატი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვალდებულია ყველა კითხვაზე პასუხი მიიღოს მოქალაქემ. ვალდებულია, თუმცა რამდენად არის აი ამ კომუნიკაციის, რამდენად ხდება კომუნიკაცია მასსა და მოსახლეობას შორის? ანუ ბატონო დარ, მოდით შევთანხმდეთ, ძალიან ძნელია საზოგადოებას მოსთხოვო, რომ მან პერიოდულად კითხოს, როდის იმართება საკრებულოს ხდომა, როდის არის შეხვედრა დაგეგმილი. დამეთანხმებით, ალბათ არ გვაქვს ჩვენ მოცემული ისეთი სამოქალაქო საზოგადოება, რომ თვითონ გამოიჩინოს ინიციატივა. როცა საზოგადოების მხრიდან არ მოდის ეს ინიციატივა, ამ შემთხვევაში ხომ თავად, ასე ვთქვათ, უნდა შეძლოს თვითონ დეპუტატმა? გეთანხმებით, საზოგადოება ებაც არ არის მზად და არ არის აქტიური, მაგრამ ეხლა დეპუტატმაც, როგორ იცით, სამწუხაროდ ყველა სოფელში ჩვენ არა გვაქვს ოფისები მოწყობილი ან წარმომადგენლის ან დეპუტატის, ისე რომ თქვათ განცხადებების გამოკვრა მაინც შესაძლებელი იყოს, თუმცა მაგაზეც მიდის მუშაობა. ვაპირებთ ყველა სოფელში იყოს როგორც წარმომადგენელი, ისე დეპუტატის ოთახი, ისე ამბულატორია, ისეთი ოთახი, სადაც თქვათ სოფლის ცენტრში, სადაც ექნება დაფა და შესაძლებელი იქნება გამოიკვრას განცხადება, როდის არის საკრებულოს ხდომა, თქვათ დაინტერესებული პირი მივიდეს და წაიკითხოს. ამაზე ჯერჯერობით მიდის მუშაობა, უბრალოდ ამის საშუალება არ არის. აი სანამ არ არის საშუალება, ისეთი აქტიური მოქალაქეები, როგორც თქვათ ზარი იყო, შესაძლებელია დეპუტატის მეშვეობით დაგუკავშირდეთ. კი ბატონო, გასაგებია. ჯობა რომ ეს დამოდება. მე ის ფაქტი მომეწონა, რომ რაღაი ანუ სურვილი გამოთქვეს, რომ საიდან გავიგოთ, ესე იგი აქვს სურვილი და ესრონ, ეს უკვე კარგია ეს მზაობა. და რაც შეეხება იმას, მართლა არავის ოპონირებას არ ვაპირებ, უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ საკრებულოს ხდომებში მონაწილეობას როცა ვთხოვთ ამის შესახებ წინასწარ სამწუხაროდ, თვითონ დეპუტატებმა არიცია, როდის ჩატარდება საკრებულოს ხდომა, რომ მოქალაქეებმა შეძლონ წინასწარ წარმოდგენა. ეს უნდა მეკითხა, როგორ უნდა მოხდეს? წინა დღეს იგებენ ან მედის წარმომადგენლებს ჩვენს ძირითადად ერთი დღით ადრე ან იმ დღესვე ვიღებთ ინფორმაციას, რომ იმართება მუნიციპალიტეტის
გამგეობაში საკრებულოს ხდომა. ეს სამწუხაროდ არა ვარ საკრებულოს წევრი, გამგეობას წარმოადგენ, ეხლა მაგ დეტალებს ვერ გეტყვით, მაგრამ ერთი რაც შესაძლებელია და დაჩქარებიას რაც შეეხება, მე მქონდა ისეთი შემთხვევები, რომ იგივე სოფლის პროგრამის თანხები, იგივე ინფრასტრუქტურული თანხების, როგორი ფორს მაჟორში მუშაობთ, იცით, მოვიდა მთავრობის განკარგულება და აუცილებლად უნდა შევიდეს ბიუჯეტში. აქ იმის გასაგებია, რიგ არის შეჩარებული არა გვაქვს ეს თავის თავად გასაგებია. დანარჩენზე ახლა დანარჩენზე მე ნომერ მომწონს. კი ბატონო, არა, უბრალოდ ეს მაყურებელმაც დააფიქსირა და ჩვენც ხაზი უნდა გაუშვათ, რომ ამის პრობლემაც არის. კი, არის, მაგრამ აი ეს რაც ფორს მაჟორია და თქვა ჩვენ შევსულ ვართ და მოგვითხოვია რომ რიგ არის შეყოფილია იმაზე პასუხისგებლობას ნამდვილად ჩვენი ბრალია, ასე თქვა ბჭყალებში. კი ბატონო, დიახ. ერთი უნდა დავამატო, რომ ის განცხადებები, რომელიც იუწყება და უშოთ რო საკრებები ტარდება, მე პირადად თვალში შევამჩნიე და არის გამოკრული და სხვა სოფლებშიც, ანუ როცა აუდიოდით, იყო წინასწარ გამოკრული, ამიტომ მოსახლეობა ჩემი ჩათვლით ყოველას მოუწოდებ, რომ ის თითოეული ხე და ღობე შეამოწმონ, სადაც ფურცლებია გამოკრული, იქ ნამდვილად ზოგან არის ის ინფორმაცია, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ვიცოდეთ წინასწარ როდის ტარდება ეს კრებები. მადლობა ანა დამატებები. მე დამატება მინდოდა, რომ აი ქარბატონის კითხვა ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ დეპუტატი ვარდებულია გააცნოს ამ კრებების შესახებ, იმიტომ რომ მერე მოდის არჩევნები, ითხოვენ ხმებს, არ გადია ხალხში. ხო, აი ასე, ეს ფაქტი სახეზია, ეს ყველა სოფელში არსებობს ეს პრობლემა, იმიტომ რომ თუ არ მეტყვირო ეს არსებობს, საიდან მოვა, საიდან გავიგებ, ხო? გასაგებია, სწორედ ამაზე საუბრობდა ბატონი და რომ უნდა გააქტიურდეს. უნდა გააქტიურდეს თვითმართველობა უფრო, რომ ახალგაზრდები და მოსახლეობა ჩაერთოს ამ აქტივობებში. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბატონო, და კიდევ ერთი ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის 92-ე მუხლი, რომელიც არჩეულ პირებს და მათ შორის ამ შემთხვევაში ჩვენ შევჩერდეთ გამგებელზე, გამგებელს საკრებულოს წევრებსაც, რა თქმა უნდა, ავალდებულებს, რომ წელიწადში ერთხელ მაინც მოაწყონ მუნიციპალიტეტის ამომრჩეველებთან საჯარო შეხვედრა და გაწეული მუშაობის შესახებ, ასე ვთქვათ, ერთგვარი ანგარიში წარადგინონ. და თავისთავად უნდა უპასუხონ იმ კითხვებს, რომელიც აი ამ ანგარიშის წარდგენისას გაჩნდება საზოგადოებაში. აი ამ მხრივ როგორ გვაქვს სიტუაცია, მე მახსოვს, 1 ნოემბრამდეა თუ არ ვწდები ვადა დეპუტატებისთვის და დაახლოებით 1 ნოემბრამდე სულ რამდენიმე დღით ადრე მოხერხდა ამ ანგარიშის წარდგენა, ანუ რაღაცნაირად კანონმა აიძულა, მოდი ასე ვთქვათ, დეპუტატები რომ სასწრაფოდ ჩაე არებინად ეს შეხვედრები და ასე ვთქვათ ანგარიში წარედგინა. მოდი იზოლებას მე ვერ დავარქმევდი. იცით თქვენ რა ფორს მაჟორში მოგვიწია მუშაობა. ძალიან დაძაბული წელი გადავიტანეთ შარშანდელიც და არც წერს წრევანდელი წელია როგორც ჩანს ნაკლები. იმიტომ რომ მოведით იმ დროს გახურებული მუშაობა იყო ფაქტიურად სხვისი სამუშაო ჩავიდებარეთ. როგორც იცით, აი იმის ფუფუნებაც არისო, თქვათ შესულიყავით ოფისში და დამიზარიყავთ. სულ ვიყავით გასულები, ბიუჯეტი ძალიან დიდი იყო ინფრასტრუქტურის, სოფლის პროგრამების და ასე ვთქვათ ის რო ვთქვათ იზოლებას მე ვერ დავარქვი, იმიტომ რომ უფრო დროის უკმარისობა რო ვთქვა უფრო მართალი იქნება. შესაძლოა თუმცა ამ ფორს მაჟორის ნაწილიცაა სწორედ და ასე. კი, გეთახმებით, მაგრამ გავითვალისწინეთ ეს ყველაფერი, წელს დაახლოებით ერთ ალბათ თვენახევრით უსწრებთ იმას არ დაგვემართოს იგივე. გასაგებია. როგორ ჯობა თქვენ მეკითხოთ, როგორ და ვინ უნდა მიიტანოს საზოგადოებამდე აი ამ ცვლილებების შესახებ, მათი უფლებების, მოვალეობების შესახებ ინფორმაცია, რაზეც საუბრობთ? მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა შესაძლოა ამ ცვლილებების შესახებ არც იცოდეს, ხო? თქვათ რა დამატებითი უპირატესობები მიანიჭა მათ აი ამ ცვლილებებმა, რომელიც ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსში შევიდა. კი ბატონო, თავ პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ რაც შეეხება მოსახლეობასთან შეხვედრებს, ჩემი გადმოსახედიდან ძალიან პასიურები არიან თვითონ ის დეპუტატები და ისინი ნაკლებად ცდილობენ, ანუ თავისას, ანუ რომ დაიკავებენ ამ აღნიშნულ თანამდებობებს, იმის მერე ნაკლებად ცდილობენ, რომ ქონდეთ კონტაქტი იმასთან, თავის საკუთარ ამორჩევლთან. ამას არ ვამბობ დავუშვათ გამგებელზე, რომელიც ვადიმე თვალყურს და ცდილობს რომ თვითონ ჩავის, მაგრამ ხო, ერთი გამგებელი, მე თლიანად მუნიციპალიტეტის გამგებელს გულს, კი ბატონო, ერთი გამგებელი ვერ მოახერხებს ყველა სოფლის პრობლემაში ჩავიდეს, ჩაეკირკიტოს და გაიგოს რა უჭირს. ისეთი აქტიური ხალხი უნდა ყავდეს არჩეულის გარშემო მას, რომ არც ჭირდებოდეს მას ამდენი ჩაკერკიტება და მათ თავად მიქონდეთ ის პრობლემები, რაც მოსახლეობას აწუხებს და თვითონ იყვნენ დაინტერესებულები, რომ ყოველ ჯერზე შეახსენონ ეს სოფლებში არსებული პრობლემები. რაც შეეხება ინფორმაციის მიტანას,
ამისათვის თვითონ თვითმართველობას აქვს ვალდებულება, რომ მან გააგებინოს მოსახლეობას ამ ცვლილებების შესახებ, თუმცა ჩვენც როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებიც, მაგალითად, ამ შემთხვევაში პროექტს ახორციელებს სიდა და თავისი პარტნიორებით, მათ შორის დემოკრატების კავშირის პარტნიორობით, ამ შემთხვევაში ჩვენ სამოქალაქო სექტორმა ავიღეთ ეს პასუხისგებლობა, რომ დავეხმაროთ თვითმართველობას მათ გვერდში, იმიტომ რომ ჩვენია ეს ქვეყანა და ყველა ერთად ვცხოვრობთ ნამდვილად და ჩვენ ყველას ერთად გვინდა ეს საუკეთესო ცვლილებები განხორციელდეს და ვინმეს ტერი არ არის და არ არის ჩასაფრებული, რომ რაღაც გაუფუჭდეს, რაღაც ცუდად გააკეთოს, რომ მე ვიძახოთ იმაზე ხმამაღლა, რომ დაინახეთ რა ცუდები არიან, როგორ ვერ გააკეთეს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ინფორმაცია, ეს ცვლილებების შესახებ, ეს აქტიურობის შესახებ, ჩართულობის შესახებ ჩვენ თავად მივაწოდოთ ჩვენი საშუალებებით, თუმცა არასამთავრობო სექტორის ბიუჯეტის და ამ შემთხვევაში შესაძლებლობებიც უფრო მწირია, რადგან ჩვენ ძირითადად ვართ მაინც დამოკიდებულები პროექტებზე და ჩვენ ამას ყველაფერს ჭირდება ის სახსრები, რომ გახვიდეთ სოფლებში, შეხვდეთ მოსახლეობას და მას აუხსნათ ეს ყველაფერი, ამიტომ ერთობლივად უფრო შესაძლებელია, საცაკე მე მგონი ორივეს გაგვიჭირდება ყველაფრის გაგება. კი ბატონო, ბიუჯეტის ასე ვთქვათ განხილვა, პროექტის განხილვა ახსენე, ამაზეც მინდა ორივე სიტყვით, თუმცა მანამდე დიდი ხანია მაყურებელი გველოდება უპასუხოდ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. საღამოშვიდობისა გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით და ძალიან საინტერესო გადაცემაა, საინტერესო თემაზე საუბრობთ. უსმენდი წინა მსმენელს და ესეთი კითხვა გამიჩნდა, რომ წმივიღოთ მონაწილეობა ამ კრებებზე თუ გაითვალისწინებეთ ჩვენსაც რამენაირად. მადლობა. პრინციპში გადაცემის დასაწყისში ჯაბამ ასე ვთქვათ ნაწილობრივ უპასუხა სწორედ ამას, რომ თუ საზოგადოების მხრიდან იქნება აქტიურობა, მას აუცილებლად ხელისუფლებამ უნდა დაახვედროს ასე ვთქვათ რეალური შედეგი. სწორედ ეს კითხვა ქონდა, ანუ რეალურად თუ მივიღებთ მონაწილეობას, მოყვება თუ არა მას ხელისუფლების მხრიდან? რამენაირად კი არ გავითვალისწინებთ და თვითმართველობის კანონი და კრებების ახალი კანონდებლობით იძულებული ვართ, მოდი კაი გაგებით, ვთქვათ იძულებული კი არ ვართ, აუცილებლად გავითვალისწინებთ. დაინტერესებული. თუმცა დაინტერესებულიც ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე რო არც მომწონდეს, სოფელმა თუ გადაწყვიტა, სოფლის გადაწყვეტილება ჩემთვის წმინდათა წმინდაა. ხო, მაგრამ თუ არ შეიძლება, სხვარამეა. უკვე მაშინ აუხსნით და დიალოგია ეს. თუ ვთქვათ ისეთი იგივე არის საკითხები, რომელიც დაისვა სოფლის მიერ და ვთქვათ მივიდა ქონებასთან. თუ ჩვენი ქონება არ არის, ავტომატურად ვერ ვაკეთებთ. თუ სხვის ქონებაზე, ნუ გასაგებია და გაიგებს სოფელს ესმის ეს. რა თქმა უნდა ესმის, ხო? და რაც შეეხება ბიუჯეტებს, ხო? არის ბიუჯეტი და ვთქვათ ვერ ვაკეთებ დასვა სოფელმა მტკივნეული საკითხი და დიდ ბიუჯეტიანია. ამ დროს უკვე ინფრასტრუქტურა არ ჩაჯდება სოფლის პროგრამის ბიუჯეტში და ჩაჯდება ინფრასტრუქტურული განვითარების და უფრო დიდ ბიუჯეტიანი და ყოველ შემთხვევაში ყველა ვარიანტში გათვალისწინებული იქნება. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა შეკითხვის ავტორს. კი ბატონო, მადლობა. 22-0901 ჩვენი ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ დაარეკოთ და გვაქვს ჯერ კიდევ დრო იმისთვის, რომ გიპასუხოთ ზარებზე, ან უბრალოდ გამოთქვით თქვენი აზრი თემასთან დაკავშირებით. ანასთან მინდა გადავიკითხე კითხვით. თქო როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გააქტიურდეს, ასე ვთქვათ, მოსახლეობა და ამ შემთხვევაში რახან თქვენი ასე ვთქვათ ბენეფიციარები ქალები არიან, ამ შემთხვევაში ქალები როგორ უნდა გააქტიურდეს? ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად. რა უნდა გააკეთოს ამისთვის, როგორც თუნდაც ადგილობრივმა თვითმართველობამ, თუნდაც არ ვიცი არასამთავრობო ორგანიზაციებმა? ეხლა რაც შეეხება თქვენ კითხვას, ჩვენთან ერთი პლუსი ის არის, რომ არსებობს ჩვენი ორგანიზაცია. ანუ ჯერ ორგანიზაცია არ არის, მაგრამ ვაპირებთ უკვე ორგანიზაციას ჩამოყალიბებად და კიდევაც გრანტგამცემ ფონდად. ხო, და კიდევ ის, რომ როდესაც რაღაცას ითხოვს, ხო, ხალხი და არ კეთდება, აი როგორც ქალბატონმა ახსენა, რომ ეს გვინდა, მაგრამ არ ითვალისწინებენ, ერთ მიზეზ იმას გამოთქვამ, რომ შეიძლება თანხა არ ყოფნიდეს, მაგრამ ხო შეუძლია გამგეობას რაღაც თანხა გამოყოს, დაამატოს და ის გაკეთდეს, რაც გასაკეთებელია. ნამდვილად შეიძლება, თუმცა ძალიან რთულია და შეუძლებელიც კია, რომ საკმაოდ დიდ ბიუჯეტიანი ყველა სოფელში დაფინანსდეს დიდ ბიუჯეტიანი პროექტები. ეს მოსახლეობამაც უნდა რაღაცნაირად გაითვალისწინოს, რომ და კიდე იმას დავამატებ. მე შემდეგ იმედი არ გაუჩნდა. მაგალითად, თუ ჩემ სოფელზე ვიტყვი, მომილაპარაკებ, იმიტომ რომ ჩვენ უფლება გვაქვს, ჩვენ საინიციატივო ჯგუფს, რომ
ის საკითხი, ის პრობლემა, რაც აწუხებს ჩვენ სოფელს და რაც ძალიან სჭირდება, თუ ერთ კრებაზე არ გადაწყდა, ჩვენ მივახცევთ იმას, რომ მეორე კრებაზე გადაწყდეს და ეს პრობლემა მოიხსნეს. ჩვენ ეს გვევალება, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ხალხი გავააქტიროთ და ხალხმა მიიღოს ის, რაც სურს, რაც აქამდე არ ყოფილა და მეორე პლუსი არ ყოფილა რას გულისხმობთ? ანუ რა არ ყოფილა და რა არის ახლა? არ ყოფილა ჩართულობა მოსახლეობის, ხშირი დასწრება კრებებზე. არ აინტერესებდათ, იძახნენ რომ ჩვენი ნათქვამი მაინც არ მივაიქამდე, იმიტომ რომ რაც უნდათ იმას აკეთებენ, მაგრამ ჩვენ უკვე დავეხმარებით, ხელშეუწყობთ, რომ გაკეთდეს ის, რაც გასაკეთებელია და არა ის, რაც თავრობას უნდა სიტყვას. გასაგებია. გასაგებია, დიდი მადლობა. დიახ, რო გვაქვს. ხო, აქ არ არის მერის წარმომადგენელი, მე მინდა ვისაუბრო ჩვენი ორგანიზაციის დემოკრატთა კავშირის ერთ-ერთი პროგრამის პიტას ახალგაზრდებზე, რომლებსაც ჰქონდათ ასეთი ინიციატივა, რომ მათ ყოველ თვეში ერთხელ ჩაატარონ შეხვედრები ადგილობრივ თვითმმართველობის წარმომადგენლებთან. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი უკვე ჰქონდა გაკეთებული, გავაკეთეთ ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა, ეს იყო მერიის წარმომადგენლებთან შეხვედრა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო იმ კუთხით, რომ მერს მოეცა საშუალება, რომ დაუშვათ ესაუბრა იმ პროექტებზე, იმ იდეებზე, რაც მათ ჰქონდათ, რაც მათ სურთ, რომ განახორციელონ თავის მხრივ. ახალგაზრდებს მივეცით საშუალება, რომ ჩართული თავიანთი საკითხები, თავიანთი პრობლემები, თავიანთი საინტერესო საკითხები დაეყენებინათ მერის წინაშე. თუ შედეგი რა შეიძლება? შედეგი რა არის? ეხლა რა გვინდა ჩვენ ამით გავაკეთოთ? ჩვენ გვინდა, რომ ვუბიძგოთ ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს, ყველას, ვინც არის სრულწლოვანი და ვისაც აქ შეუძლია გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართვა, მივცეთ ბიძგი იმისა, რომ მათ მიიღონ მონაწილეობა ამ ჩართულობაში და მიიღონ მონაწილეობა ამ მონიტორინგის პროცესში. ჩვენ ვაპირებთ, რომ ასეთი შეხვედრები გავაგრძელოთ, არა მხოლოდ დავუშვათ ერთჯერადად იყო მარტო დავუშვათ 5 თებერვალს დავუშვათ, მარტო მაგ დღეს კი არა, ჩვენ გავაკეთებთ მსგავს შეხვედრას მარტშიც, აპრილშიც და მაისშიც და მომდევნო თვეებშიც, იმისათვის რომ მიზანი რა იქნება რამდენიმე თვის შემდეგ? რა გვინდა? ჩვენ გვინდა რომ თვითმართველობა მიგრძნოს და მერია მიგრძნოს ის, რომ ჩვენ გვინდა რაღაცა ცვლილებების შეტანა, ჩვენ ამას თვალყურს ვადევნებთ და ჩვენ გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ და ჩვენ დაგანახოთ რა პრობლემები აქვს ამ ქალაქში და უშუალოდ და მერის მუნიციპალიტეტშიც და თავის მხრივ მუნიციპალიტეტის და თვითმმართველობის მერიაც იგრძნობს იმას, რომ გარკვეულწილად პასუხისგებელი ხდება, როგორც კონტროლებელი ორგანო. პასუხისგებელი ხდება ახალგაზრდების წინაშე. ეს პასუხისგებლობა მათ ისედაც აქვთ, მაგრამ უბრალოდ მას რაღაცნაირად ხო უჩნდება, უჩნდება მოლოდინი, რომ მე მომდევნო თვეს კიდე შეხვდებიან ეს ახალგაზრდები. მე უკვე იმ წინა პროექტზე რაც ვესაუბრე, იმაზე აღარ უნდა ვისაუბრო. მე მათ რაღაც ახალი უნდა შევთავაზო, ახალი ოღონ უნდა შევთავაზო ის, უნდა უთხრა ის თუ რა გავაკეთე ამ ერთი თვის განმავლობაში და როგორ წავიდა წინ რა ნაბიჯი გადაიდგა ვითარების გასაუმჯობესებლად. ამ გარკვეულ ამ პროცესებში ჩვენ ჩავხდეთ ეს ჩვენი პროგრამა პიტას მონაწილეები და ვცდილობთ რომ აი ამ კუთხითაც გავააქტიროთ ახალგაზრდები. ვფიქრობ რომ ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია. კი ბატონო, დიდი მადლობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, სადაც აუცილებელია, საციოცხლოდ მნიშვნელოვანია მოსახლეობის ჩართულობა, ეს არის, როცა მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა ხდება. ხშირად ამაზეც გვისაუბრია ჩვენ გასულ წლებშიც და წელსაც ჩვენ გადაცემაში, ის რომ განხილვა ხდება ძალიან ზედაპირულად. თავისთავად ცხადია ბატონო, და რომ შეხვედრაზე, რომელიც სულ რამდენიმე საათს გრძელდება, ძალიან დეტალურად და მუხლობრივად ვერ მოხდება ბიუჯეტის პროექტის განხილვა. მე მახსოვს ერთ-ერთი რესპონდენტის აზრი, მოსაზრება, რომ ასეთ შეხვედრებზეო ძირითადადო ხელისუფლება მხოლოდ იმ ინფორმაციას გვაწვდის, რაც უნდა რომ ჩვენ დავინახოთ, რომ აი ინფრასტრუქტურაში გვაქვს ამდენი გაწერილი, თქვათ იქ ჯანდაცვაში აი ამდენით მეტი, თქვათ ის რომ იქ ხელფასებისთვის, ამ პრემიებისთვის და დანამატებისთვის თანხა დაემატა, ამ შემთხვევაში აი ამ ინფორმაციას თქვათ არაწვდის ხელისუფლება. ეს განცდაც არის ყოველ შემთხვევაში მოსახლეობაში. თავისთავად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ძნელია დეტალურად მოხდეს ბიუჯეტის პროექტის განხილვა, თუმცა ისიც არ არის საკმარისი ალბათ დამეთანხმებით, როცა სულ რაღაცა 1 საათში, 1 საათ-ნახევარში რაღაცა ზოგადი ინფორმაციის მიწოდება ხდება მოსახლეობისთვის. და ვერც გავივლით ბიუჯეტი ესეთი რთული რამეა, 1 საათში კი არა და ძალიან რა თქმა უნდა რთულია.
რთულია და აი ამ ბარიერების გამო როგორ უნდა მოხდეს ჩართულობა? როგორ არის თქვა მინდა იცით? ინფორმაციის მიღება. ბიუჯეტი კი უნდა იყოს განსახილველი და ყველამ განეხილოს, მაგრამ ბიუჯეტის განხილვას უნდა პროფესიონალი. ბიუჯეტი უნდა წაიკითხოს იმან, ვინც იცის. ყველა ასე იოლაც შეიძლება. თუმცა ძალიან ცოტა მიცის და ძალიან რთულია. აი ძალიან ზუსტად ეგ არის, იცით? აი სწორებით, მოდის უკვე ასე ვთქვათ, ინფორმაციის ნაკლებობიდან, მოდი ცოტა უხეშად ვიტყვი, უცოდინარობიდან. ის რაც ვინც იცის, კი ბატონო, მოდი ასე ეს ისეთი სპეციფიკური თემაა, ბიუჯეტის განხილვას 1000 კაცი რო დაასრო, იქ ჯობია სამი კაცი იჯდეს ისეთი, ვინც იცის და მართლა განეხილოს. გასაგებია, თუმცა სოფლის თქვა 95%-მა თუ აი არის ის ეს ტერმინოლოგია, არის ის ეს ციფრები, მას თავისთვის გასაგებენაზე მაინც ხომ უნდა მიაწოდოთ ინფორმაცია. რა შეეხება ინფრასტრუქტურის, ახლა მე მოდი ჩემი მხრიდან ვიტყვი რა. ყველა სოფელმა იცის, ჩვენ დაახლოებით მაინც ვიცით სად რის გაკეთებას ვაპირებთ და რის შესაძლებლობა გვაქვს. რაც შეეხება დანარჩენს, ახლა ბიუჯეტზე მე რა გელაპარაკოთ. კი ბატონო, გასაგებია, კიდევ ერთი მაყურებელი რეკავს. საღამოშტობისა გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. სტუმართან მოგკითხვა თუ შეიძლება. ერთი შემთხვევა რომ დაგვისახელოთ, როდესაც სოფელმა პრიორიტეტად კონკრეტული პრობლემის მოგვარება ითხოვა და თქვენი მეშვეობით მოგვარდა. ბატონო დარ, სავარაუდოდ თქვენ გეხებოდათ ეს კითხვა. ერთი, ასე ვთქვათ, პრობლემა მაინც დაგვისახელოსო, რომელიც სოფელმა დააყენა დღის წესრიგში და შემდეგ ეს მოგვარა. არა, ზოგადად შემთხვევას, როგორც მე მივხვდი, ზოგადად ერთ კონკრეტულ შემთხვევას ითხოვდა, ანუ რომ დავაკონკრეტოთ ისეთი მაგალითი, ვთქვათ, სადაც სოფელმა დააყენა. ბატონო, ავიდეს მუსში უთხარით და იკითხო შარშან როგორი წყალი ქონდა და წელს როგორი აქვს. კი ბატონო, ხა ეს ადამიანი შეიძლება სულ არ ცხოვროს მუსხთან ახლოს. აა, მე მაშინ ყველა სოფელს ჩამოვთვალე. არა, რამდენიმე შემთხვევა, ერთი შემთხვევა ითხოვა და რამდენიმე. საბავშვო ბაღი გახსენით ურაბელში და სოფელმა მოითხოვა უცხელებლად უნდათ საბავშვო ბაღი და რამდენიმე დღის წინ საბავშვო ბაღი გაიხსნა სოფლის დახმარების პროგრამისა და ბიუჯეტის ფულით ვორდვიჟენიც დაგვეხმარა. აი ესე უამრავი ახლა მე მაშინ ყველა სოფელი უნდა ჩამოვთვალო. კი ბატონო, ჩამოვთვლი მე არ მეზარება. რამდენიმე სოფელი რომ გითხრათ. ოღონდ ისეთი, სადაც უშუალოდ მოსახლეობის მოთხოვნა იყო, რომ ამ კონკრეტულ რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნა იყო, ახლა მე ზერელად არ ვლაპარაკო. უბრალოდ როგორია, იცით? ყველა სოფელში ძირითადად იყოს სიტუაციები, სადაც არის კიდევ ჯერ კიდევ შემორჩა რიტუალების სახლების პრიორიტეტი. ტყიმლანაში დამთავრდა რიტუალების სახლი და პრინციპში აღარც უნდა დაიხარჯოს თქვათ უკვე ეს რიტუალების სახლი გაკეთებულია და შემდეგი თანხები აღარ უნდა დაიხარჯოს. ბატონო, 2016 წლის სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, როცა შეხვედრას მართავთ, პრიორიტეტად რომელიმე სოფელში ასახელებენ კიდევ რიტუალების სახლს? ახლებს არა, მაგრამ არის სოფლები, სადაც მთავრდება და არ გვინდა რომ დარჩეს და თანხვდებით, იმიტომ რომ უნდა დამთავრდეს დაწყებული. ანუ ეს არის კიდევ ერთი პრობლემა. როცა რამდენიმე წელია, ვთქვათ, სოფლებში თანხა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და შეიძლება უფრო მეტად მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარებაზე დაიხარჯოს, სისტემატურად ეს თანხა იხარჯება რიტუალების სახლზე. ამ შემთხვევაში გასაგებია ეს უშუალოდ სოფლის მოთხოვნაა და იმის მიხედვით უნდა გადაწყდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენმა წარმომადგენლებმა ხომ უნდა აუხსნან, რომ უფრო თქვათ ბევრად პრობლემური საკითხის მოგვარება და გადაჭრა შეიძლება ამ თანხით, ვიდრე ეს არის რიტუალების სახლი. მე მახსოვს, ჯაბაც ესწრებოდა წლების განმავლობაში, როცა ამ საკითხებზე ვსაუბრობდით და განვიხილავდით, იყო რიტუალების სახლი მუდამ იყო პრიორიტეტი, შემდეგ იყო ხმის გამაძლიერებლები მომდევნო წელს, იყო ჭურჭელი, განსხვავებულები და არ ვიცი, იყო ასეთი შემთხვევები და ანუ როდი ხომ უნდა მოიწუროს ასე თქვა? კი, ხომ უნდა მოიწუროს სამწუხაროდ. ძალიან სიტუაცია როგორია, იცით? რიტუალების სახლი მოეწყო და ახლა გადავედით ჭურჭელზე. ჩვენ საგვაქვს ასეთი შემთხვევები. მე პირადად ვარ კატეგორიული წინააღმდეგი, იმიტომ რომ თუ შეიძლება მე აღნიშნავს ეს რომ შეხვედრებზე რომელზე ჩვენ დავდიოდით, ერთ-ერთ სოფელში არ დავკონკრეტდები, ზუსტად იყო დაჟინებული მოთხოვნა ამ რიტუალების სახლზე და მის ჭურჭელზე და ისე და ბატონი ნოდარი ყველანაირად ცდილობდა რომ შეწინააღმდეგებოდა და ეს პრიორიტეტი როგორღაც გადაენაცვლებინა სხვა უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე, თუმცა სოფელი კვლავ ცდილობდა რომ ეს რიტუალები ყოფილიყო მთავარი თემად და სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ როცა მიდიხარ და ეკითხები რა გსურს და ის დაჟინებით გეუბნება რომ უნდა ეს რიტუალების სახლი გააკეთოს. ამ შემთხვევაში მე
ვინახე რა ცუდმდგომარეობაში იყვნენ გამგეობის წარმომადგენლები მაგ შემთხვევაში. ხშირად ეს განცდა იმიტომ ჩნდება, რომ ჩვენ როცა ამ საკითხებზე ვმუშაობდით, ვამზადებდით სატელევიზიო მასალებს, ხშირად სოფელში გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ როცა გითხარით, რომ გვაქვს გზის პრობლემა, გითხრეს, რომ ამ თანხით შეუძლებელია გზის პრობლემის გადაჭრა, როცა გითხარით, რომ ჩვენ გვაქვს სარწყავი ან სასმელი წყლის პრობლემა, გითხრეს, რომ ამ თანხით ამ პრობლემის გადაჭრა შეუძლებელია და ამ შემთხვევაში ერთადერთი რასაც შეიძლება ეს თანხა ასეთვისე დაიხარჯოს, ეს რჩება რიტუალების სახით. აი ეს მიდგომა როგორ არის ახლა შეცვლილი? მე ვერ დავეთანხმები, რომ წყლის პრობლემა წამოვაყენა ვინმე და მე. არ მე ვამოწლების გამავლობაში რა რა სხვის დანაშაულზე თუ სხვის თანხმ სიტყვებზე პასუხისგებლობას მე როგორ ავიღებ? რაც შეეხება დღევანდელ დღეს. არ ყოფილა შემთხვევა თუ წყალზე ვისმე ორი კაპიკი დახარჯვა მოინდომა და წყლის ხარისხის რაოდენობის გაზრდა მოინდომა და გამგეობა გვერდით არ დაუდგა. ან თავისი ბიუჯეტით, ან არა და ზემოთ დააყენა საკითხი და ცენტრალური ბიუჯეტიდან მივიღეთ თანხები და შარშანას გავაკეთეთ. შარშან სადღაც 450,000-მდე ინფრასტრუქტურის სამინისტროდან თანხები დავხარჯეთ წლებზე, პლუს მაგას ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯა ალბათ 250,000-მდე. წელსაგერ 300,000 უკვე დამტკიცებულია, ტენდერი გამოცხადებულია და იგივე წლებზე წლების სამუშაოები ჩატარდება. და ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტის ძირითადი თანხებიც ხმარდება მაგ მიზნებს. ასე რომ ის თუ სოფელი მონდომებულია, რის თქმა მინდა, თუ 10 თეთრიც აქვს და მონდომებულია სოფელი, რომ ეს ფული დაიხარჯოს წყლის როგორც ხარისხის ასევე რაოდენობის გაზრდისათვის, ჩვენ თანახმა ვართ. ასე მაგას ვერ იტყვის, ვერავინ რომ აი ეს ფული არ ეყოფა. რაც შეეხება გზებს, მე კი ბატონო ვეუბნები სოფლის მოსახლეობას, გზების რეაბილიტაცია ძალიან მაღალბიუჯეტიანი პრობლემაა. ამიტომ თუ ვაკეთებთ ასფალტს და ვაკეთებთ ცენტრალური ბიუჯეტის თანხებით, თუ არ ვაკეთებთ ასფალტს და მოხრეშვა გვინდა და შიდა გზების მოვლა პატრონობა გვინდა, მუნიციპალიტეტს გამოცხადებული აქვს ტენდერი, არსებობს კომპანია, რომელიც მოემსახურება ამ გზებს და უბრალოდ სოფლის ფული მე მებრალება, ასე ვთქვათ, ამ გზის პრობლემის მოგვარებისათვის. უკეთესია ეს ისეთ საქმეს მოახმარონ, რასაც თვითონ ხედავენ. გასაგებია, დიდი მადლობა. კიდევ ერთი ზარის პასუხი შეგვიძლია, თუმცა გაითიშა. სამწუხაროდ ალბათ მეც ზარს ვეღარც მოვასწრებთ, რომ უპასუხოთ, რამდენიმე წუთი გრჩება და ვასრულებთ გადაცემას და ბოლოს მოკლე რეზიუმე ჯობა რამის დამატება თუ გინდა შეჯამებისთვის, რამე თუ გინდა ნიშნად დავასრულოთ. კი, მინდოდა მეთხოვა თქვენთვის, რომ მოგესწრო საშუალება ბოლოს მეთქვა. მზაობა მე რაც დავინახე ამ ჩვენი საერთო შეხვედრებიდან, მზაობა იმისა, რომ ვითანამშრომლოთ და მზაობა იმისა, რომ ერთობლივად გავაკეთოთ დაუშვათ მსგავსი სახის შეხვედრების არის და ამისათვის მე ნამდვილად მესია მომნა და ძალიან კარგი იყო, რომ გამგეობა დათანხმდა უპირობოდ, რომ ჩვენს ყოფილიყავით მათთან ერთად ამ შეხვედრებზე და ჩვენს ჩართულიყავით და ეს იმის მიმანიშნებელი იყო, რომ მათ ინტერესებში შედიოდა ის, რომ მოსახლეობას მიიღო აღნიშნული ცვლილების შესახებ ინფორმაცია. და ეს ძალიან კარგია და ასეთი თანამშრომლობა თუ გაგრძელდება არასამთავრობო სექტორ შორის, თვითმმართველობას შორის და რა თქმა უნდა მათი თანადგომი და მათი შუამავლობით მოსახლეობასა და თვითმმართველობას შორის, არასამთავრობოს გულისხმობ, ყველაფერი შედეგი დაპობრივად მიღწევადი გახდება შედეგი, მაგრამ ერთობლივად სამწუხაროდ ყველა ხვდებით, რომ ერთობლივად მოერაფერვე შეიძლება, თუმცა შესაძლებელი. კარგი, მადლობა. ანა, მაინტერესებს თქვენთან ძირთადად რა პრიორიტეტები იკვეთება, რა პრობლემებია, რაც ყველაზე მეტად აღელვებს მოსახლეობას და რისი მოგვარებაც უნდა და შემდეგ მოკლედ რომ შეაჭამოთ ამ დეკადაცე. პირველი რიგში ეს არის წყლის პრობლემა, ისე და ისე სასმელი წყლის პრობლემა, იმიტომ რომ არ არის ის არხები, რომლებიც უნდა რომლებიც მოწყავს ბოსტნებს და ერწყობა სასმელი წყლით და ყოველწლიურად ეს პრობლემა დგას. არის მეორე ის, რომ ყოველწლიურად აწუხებს ჩვენ სოფელს თუშის ფარა, ათასობით ფარა და ამის შემდეგ ძალიან დიდ პრობლემებს უქმნის სოფელს და ჩვენ ვეცდებით ამ პრობლემის როგორღაც გადაჭრას. კიდევ არის ტყის გზა, რომელიც არ არის გახსნილი, ანუ არ მიდის იქამდე, რომ შეშა გამოიტანონ ზაფხულში და შემდეგ ზამთარში არ იწვალონ. ეს პრობლემა არის, რაც მთავარია. და მეორეც ის, რომ გაზიფიცირება მოხდება ძალიან გვიან, 2020 წლამდე კვირდებიან, მაგრამ მაგამდე რა ქნას ხალხმა, ეს არის პრობლემა. და
აი ჩვენი ცოტა პრობლემა არ ქონია ეს ყოველთვის. კი, ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს. ნუ ყველა სოფელსაც აქვს. გზის პრობლემაც არის, რომელიც ნახევრად არის დაგებული. ძალიან აღრი არხები, რომელმაც შეიძლება ის ნახევრად დაგებული გზაც გააფუჭოს. ხო და სოფლის ბიუჯეტი გზებს არც უნდა შეეხოს და ვერ შეწდება ეს თანხები და ვალდებულია უკვე სხვა ორგანოებმა გადაწყვეტონ ეს პრობლემა. კი ბატონო, მე გისურვებთ რომ ეს პრობლემების ნაწილი მაინც მოაგვარო თქვენი ჩართულობით და საზოგადოების ჩართულობით. ყველას მიმართავრო, მოსახლეობას მიმართავრო, ჩაერთნო სოფლის პრობლემებში, ხშირი კავშირი ქონდეთ თვითმმართველობასთან, გაეცნო თავის უფლებებს და რაც მთავარია, ქალები გააქტიურდნენ. ნაკლებად გეთახმები ბატონო და დასასრულს რამეს თუ დაამატებით. დასასრულს მე მადლობა აჯაბას ჩვენ ერთობული პროექტში მონაწილეობისათვის. მე კიდევ ერთხელ მინდა თქვენს გთხოვოთ და სხვა რასამთავრობოებსაც მივიტანოთ მოსახლეობამდე მნიშვნელობა კრების. მე მინდა ერთხელ და სამუდამოდ ამოვარდოს ის სტერეოტიპი რაც არის, მე მაინც არავინ არაფერს არ მეკითხება. მე მინდა რომ ეს აუცილებლად ამოვარდეს, იმიტომ რომ ნამდვილად გვეკითხებიან, თუ არ გვეკითხებიან და უნდა შეგვეკითხენ და ვალდებულები არიან, მე მას შემთხვევაში ვამბობრო, მე ვალდებული ვარ ყოველას მოусმინო და მინდა რომ აქტიურები იყვნენ ყველანი. მოусმინოთ და გაითვალისწინოთ ბატონო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ ნოდარ ბალახაშვილი, ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურის უფროსი, ანა დავლაშერიძე, სათემო ცენტრი ტოლოში, ჯაბან ათენაზე, დემოკრატ მესხთა კავშირი. ჩვენ თვითმმართველობის კოდექსში შესულ ცვლილებებს განვიხილავდით, რომელიც რამდენიმე თვის წინ, დაახლოებით 6 თვის წინ მოქმედდა და ჩვენ ვცდილობდით გაგვერკვია რა გავლენა მოახდინა ამ ცვლილებებმა და წაადგა თუ არა სასიკეთოდ, გააქტიურდა თუ არა საზოგადოება და საერთო თუ არა თვითმართველობის საქმიანობაში. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.